გამოცდებში ყველაზე მეტად ყველაზე მეტი ადამიანი მოსწავლე იჭრება ფიზიკაში. ზოგადად ისინი ფიქრობენ, რომ ეს ორი საგანი არის აუთვისებელი და მათი სწავლა არის შეუძლებელი. ისინი ამ ორ საგანს ვერ იტანენ და ფიქრობენ, რომ ეს ორი საგანი არასდროს არაფრად არ გამოუდგებათ. ფიზიკას და ქიმიის გარეშე არაფერი არ არსებობს დღეს და ყველა ის ტექნოლოგია, რაც ჩვენ გაგვაჩნია დღეს, არის ამ ორ საგნის დახმარებით გაკეთებული. ზოგადად ვფიქრობ, რომ იმისათვის, რომ ხალხ ჩვენ განვითარდეთ, ეს ორი საგანი დაგჭირდება ეხლაც და მომავალშიც, რომ უფრო და უფრო მეტი გამოგონება გააკეთონ დიდმა მეცნიერებმა და ეს მეცნიერები კი ახალი თაობიდან წამოვიდეს.